80-იან წლებში დავამთავრე სკოლა, ჩავაბარე თეატრალურ ინსტიტუტში, დაიწყო რაღაცა ახალი ეტაპი ჩემს ცხოვრებაში. გავიგე რომ არსებობს დომ-კინო, თეატრებში დავდივარ, სპექტაკლებზე, კინოში ხო დავდივარ და დავდივარ, მაგრამ ეს ის პერიოდია, როცა აქტიურად მუშაობს ეს კინოსახლი და არის ზეფირელის, პაზოლინის ფილმები და რაღაცა ეზიარები ძალიან ინტერესიანი ხარ ამ ასაკში, იმიტომ რომ ყველაფერი გაინტერესებს, მით უმეტეს შენ პროფესიასთან კავშირშია. მაშინ თბილისი იყო, ეხლა ეს რაღაც ნოსტალგიური მასავით გამოდის, სულ სხვა თბილისი იყო. უფრო თბილი, უფრო პატარა, უფრო გემრიელი რაღაცას უნაცნობი ხდებოდა ქუჩაში, კულტურული ცხოვრება ჩქეფდა, ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც ხდებოდა და ეხლა ვიხსენებ, რომ მაშინ პირველად კინოს სახლში მოვხვდი ფარაჯანოვის გამოფენას. მისი ნამუშევრების გამოფენა იყო და არ დამავიწყდება. მე ვარ სტუდენტი, პატარა ბავშვი. დავინახე ფარაჯანოვი, უკვე ნანახი მაქვს მისი ფილმები, მის შესახებ ინფორმაცია მაქვს, რა თქმა უნდა და შემომხედა, იყო დედაჩემი და მისი მეგობარი, რომელიც იცნობდა და გაიცანი სერჟი კესარიო, ჩვენი ჩემი მეგობრის შვილიო, მომავალი მსახიობი და გამომხედა კაცმა და თქვა ზენფირა. და აი ალეკოში ზენფირა ციგნის ქალი როა, პირდაპირ იმას შემადარა და მე მახსოვს ისეთი ბედნიერი ვიყავი, რაღაცა გამიჩნდა იმედი, რომ შეიძლება ოდესმე ამ კაცმა კინოში გადამიღოს, იმიტომ რომ გიждდები კინოზე და ეს იყო ჩემი ოცნება, ბუნებრივია, მაშინ თან ახლა ფარაჯანოვი დამელაპარაკა, კომპლიმენტი მითხრა, შემამკო კიდე რაღაც გმირის სახელით, ეს იყო ძალიან ამაღელვებელი რამ. მერე გამოხდა ხანი. დავდივარ მე სწავლობ ჩემი ინსტიტუტში და გავარ ერთხელაც რუსთაველზე სამარშრუტო ტაქსს ველოდები თუ ტაქსს ვაჭრებ, აღარ მახსოვს უკვე და ძალიან ცოტა მანქანები, მაშინ ცოტა მანქანა დადიოდა ქალაქში, ისუნთქებოდა ქალაქში და იყო რაღაცა სივრცე, კიდე განო სივრცის შეგრძნება. გავარ ქუჩაში და უცებ ჩამიარა შავმა ვოლგა იყო, მე გაჩერდა შორი ახლოს. მორფე ჩაიარა, მე ვიყურებ იქითკენ და უცებ მესმის ვიღაცა იძახის, ტამარა. გავიხედა, მე არა ვარ ტამარა და კაც არ ვიცნობ, ხა მანქანიდან ვიღაც კაცი იყურება. ტამარა ის გრძელდება ეს ძახილი. გავიხედე ჩემს ირგვლივ, გვერდზე არავინ არ მიდგას. მაგრამ უკვე მედგრა გავარ არ ვიყურები, იმიტომ რომ უცხო ხალხთან არ შეიძლება ლაპარაკი. უცებ მესმის, დურა, იდიოტკა. გაოგნებული მოვტრიალდი და რას ხედავ, გადმოდის მანქანიდან სერჟიკა ფარაჯანოვი და მეუბნება. დურა, ტიტამარა, მე შენ დაგამტკიცე და უნდა გადაიღო დემონი, აშიკერიბი და დემონი ერთად იყო დაფინანსებული ეს ორი ფილმი. ხო და შენი თამაშებ დემონში თამარას. აი ხო წარმოგიდგენიათ რა დამემართა. ეხაც მახსოვს, ეხაც სულ თქვა მეკვრება, რომ მახსენდება. სამწუხაროდ არ გამიმართლა, იმიტომ რომ დემონი არ გადაიღო. და ეს იყო ალბათ მთელი ცხოვრების აი ესეთი დიდი გულდაწყვეტა, რომ აი მე უნდა მეთამაშა და მაშინ ჩემი ცხოვრება სხვანაირი იქნებოდა. რაღაცა ჩემი კარიერა სამსახიობო და ასე შემდეგ. წლები გადის და კლავ სერჟიკა მეძახის თავის ფილმზე. ეს უკვე ლაპარაკია ბოლო ფილმზე, რომელსაც ერქვა აღსარება. შენ უნდა ითამაშო ჩემი კლასელიო. არაჩვეულებრივი კლასელი გოგო მყავდაო, რომელიც ადრე გარდაიცვალა. და რაღაც არ დავეწებ არაფერს, ბედნიერი ვარ, თანახმა ვარ. გადაღება დაიწყო, ჩემთვის დაიწყო იმით, რომ ეს გოგო კვდება და ასვენებენ კუბოთი, ჩაყავთ, რომ გასვენებას იღებენ. ამიღეს ზომები კუბოსთვის. გადაიღეს ძალიან დიდი სურათი, ალბათ 1 მეტრიანი სურათია, ზურგშანთით ვდგავარ სკოლის ფორმაში და გიждდები ისე მომწონს, მასვენებენ პატარძლის კაბაში, იმიტომ რომ არ მოესწროდა რაღაცა ესეთი წესი იყო, რომ პატარძლის კაბაში უნდა გაესვენებინათ. და კვლავ აი როგორი იმედგაცრუება მაქვს, კვლავ პირველი გადაღება დღე გადავიღეთ ეს პანაშვიდი, როგორ ხდებოდა მიცვალებულის ჩატანა კიბეებზე, სერჟიკას სახლში, საშინელი კიბე იყო. თავიდან
თავიდან იყო რაღაცა ძალიან ცუდი შეგრძნება ამ კუბოში რომ ჩავწექი, მაგრამ მე უკვე კიბეებზე რომ მასვენებდნენ, ასე ვთქვათ, ერთადერთ რამეზე ვფიქრობდი, რომ არ ამოვფრინდე ახლა ამ კუბოდან არ გადავარდე თქო, იმიტომ რომ ძალიან დაღმართი იყო. ეს პირდაპირ კი არ აი ეს უნდა ითამაშო და ის უნდა გააკეთო, არა. იქ უფრო ალბათ იყო აი ამ კოლაჟს ხედავ, მითხრა. აი რაღაცა ამის მსგავსი უნდა იყოს, აი образное мышление. კი, ტიპაჟი უფრო ყავდა. ტიპაჟი უფრო ყავდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მის ხედავდა ხატრულად ხედავდა ამ ყველაფერს. მე უკვე ხვდები რა უნდა რეჟისორს. რაღაცა პოულობ მასთან საერთო ენას ყოველთვის, ვისთანაც არ უნდა წახვიდე. მით უმეტეს ესეთ ადამიანთან რომ მიხვდები, როცა თან მე უკვე საშასთან მქონდა ნამუშევარი, რომელთანაც ვიცოდი რომ ღიმილი არის ოდნავ ტუჩის აწევა და არა გაღიმება. აი ეს გამოცდილება დამეხმარა და უკვე როდესაც რაღაცა სახეებით დამელაპარაკა და ობრაზები, მაშინ მივხვდი რომ ამ კაცს ჭირდება ეს. და მეტი არაფერი, ზედმეტის გაკეთება არ ჭირდება. ეს არის ჩემი პროფესია, რომ მე გამოვიცნო რა უნდა ჩემგან რეჟისორს. მე დღემდე ვგიჟდები თბილისზე და თბილისი იქით არ წარმომიდგენია არსებობა, მაგრამ გეოპოლიტიკური მდგომარეობა ჩვენ გვაყალიბებს, რა თქმა უნდა. თბილისში დაბადებული ხალხი არის სხვანაირი. იქ სადღაც სხვა ქალაქში დაბადებული ადამიანი სხვანაირია. და თბილისს ყავდა უამრავი ესეთი ხელოვანი, რომელმაც წარუშველი კვალი დატოვა. ხო? ფარაჯანოვი იყო, ფიროსმანი იყო. ბიზაჩემიც თბილისელი მხატვარი იყო, რეზო თარხანმოურავი, საკმაოდ ცნობილი და თბილისი ქმნიდა და შექმნის ისეთ შემოქმედებით ფიგურას, რომელიც დატოვებს კვალს ამ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, ეს ესე. და ძალიან მინდა, ძალიან მენატრება და დიდი ნოსტალგია მაქვს, მაგრამ არ მიყვარს ხოლმე წარსულზე ლაპარაკი, იმიტომ რომ მაინც მომავალს იმედით უნდა შევხედოთ. იმიტომ რომ ეს ჩვენი თბილისი უნდა არსებობდეს სულ, მომავალშიც უნდა არსებობდეს ისეთი ბრწყინვალე და არაჩვეულებრივი, როგორიც არის. სილამაზეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ხო, ესთეტიურად, როცა უყურებ რაღაცას და არის ლამაზი, ამ დროს შენ თვალიც ისვენებს, სული მშვიდდება, არ ვიცი, რაღაცას ბედნიერების შეგრძნება გეუფლება. ხო, სილამაზის წინ შეიძლება გაჩერდე და იარაღიც კი დაყარო. ნამდვილად, იმიტომ რომ სილამაზე გადაარჩენს ქვეყნიერებას, რა თქმა უნდა. სილამაზე არის, როცა უყურებ სერჟიკას ფილმებს. და აი საოცარი ხრების ფარა რომ მოდის იმ უდაბნოში უცებ, ეს ხო სილამაზე სწავლობ და აი სერჟიკას ფილმები მე მაგალითად ვისწავლე და ვინახო სილამაზე უფრო ყოფით რაღაცეებში, სადაც შეიძლება არ მიაქციო ამას ყურადღება. ეს მასწავლა დოსტოევსკი ვახსენეთ, ხო? დოსტოევსკიმ თქვა, რომ სილამაზე გადაარჩენს ქვეყნიერებას. მე მინდა რომ ვირწმუნო ეს, იმიტომ რომ ყოფილა ესეთი მომენტი, რომ რაღაცა საოცრების წინაშე რომ დადგები, ღმერთო, რა ლამაზია, გავიწყდება ყველაფერი. უცებ იწმინდება შენი სული რაღაცა პატარა დაბინძურებებისგან, რომელიც რა ვქნათ, ახლა გვედება დღის განმავლობაში, წლების განმავლობაში რაღაცა ცხოვრების სხვადასხვა სირთულეების და გამო. ხო და აი მე სერგო ფარაჯანოვის ფილმებმა მასწავლა უფრო ფართოდ აღვიქვა სილამაზე. და მინდა დავეთანხმო ამ ხელოვან ადამიანს მასაც და დოსტოევსკისაც, რომ სილამაზე გადაარჩენს სამყაროს.
ეს იყო ცუდი პერიოდი ალბათ. არაფრით არ შეიძლებოდა რომ არც სახლ-მუზეუმი ვარ ყოფილიყო, არც ის ფირები, არც ის კადრები გადაღებული ფილმიდან, ეს ხო ყველაფერი საქართველოსდან გატანილი. არავის გამტყუნება არ მინდა და არავის გამართლება არ მინდა, მაგრამ იყო 90-იანი წლები ძალიან რთული პერიოდი იყო. არა მარტო საქართველოში, ირგვლივ. მოახერხეს, ვიღაცამ მოახერხა და გაიტანა და ერევანში მუზეუმი გაკეთდა და ყველაფერი შენახულია. თავარია რომ ეს არის. მე რაღაცა გადავედით სხვა საუკუნეში, ხო, რომელიც აი ვიცით რომ არის ტექნიკის საუკუნე და რაღაცა ხელოვნების მიმართ ხალხი უფრო გაცილდა, ინტერესი დაკარგა, გაცილებით უფრო საინტერესოა ხა გაჯეტებში ბოდიალი, მაგრამ მე მაინც მგონია რომ ყველაფერს სჭირდება დრო. მე მაინც მგონია. იმედი მაქვს არა, მე მჯერა, რომ მოვა დრო და ეს ყველაფერი დაბრუნდება. დაბრუნდება იქ, სადაც უნდა იყოს. არ ვიცი ეს როგორ მოხდება. მაგრამ ძირითადად ეს ხდება ხოლმე. უბრალოდ რაღაცაზე გული გვწყდება, ეს დრო მიდის, ჩვენ ნერვიულობ. შეიძლება რაღაცა მე ვერ მოვესწრო, მაგრამ აუცილებლად დაბრუნდება ეს ყველაფერი უკან. იმიტომ რომ ის არის ისეთი კვალი, რომელიც არ შეიძლება დაიკარგოს. ტექნიკის საუკუნეც ვერ მოერევა. ამიტომ მე დიდი იმედი მაქვს და მჯერა. რომ სერგოს ნამუშევრები, სერგოს მუზეუმი, არ ვიცი რანაირად, მაგრამ თუნდაც აი რაღაცა ასლების გაკეთებით, ან გამოსყიდვით, ან რაღაცა დაბრუნდება საქართველოში და დაიკავებს თბილისში თავის მყუდრო კუთვნილ ადგილს, რომელიც მხოლოდ მისია. გადავიღეთ მოკლედ ეს და ველოდები, აი ვარ მოლოდინში შემდეგი გადაღება დღეების და ვიგებ რომ არის ძალიან ნაბად და ამიტომ გადაღება გაჩერდა. მოგეხსენებათ, ვერ გადაიღო ეს ფილმი, იმიტომ რომ გარდაიცვალა და აი ესე მქონდა რამდენიმე ბედნიერი შეხება ამ არაჩვეულებრივ ადამიანთან და ესე არ გამიმართლა მასთან მიმართებაში. მაგრამ იყო საოცრად თბილი, საოცრად კეთილი. მე არ მახსოვს რომ იქიდან წამოსულიყავი ან კომპლიმენტის გარეშე, ან რაღაცა პატარა საჩუქრის გარეშე, რაღაცა პატარა ბეჭედი მაჩუქა და ეს ძოწიაო მითხრა იცოდე და ატარეო ეს ბეჭედი შენახული მაქვს სათუთად ბეჭედი. მე ერთხელ მაჩუქა უკრაინული კაბა, ძალიან ლამაზი, ესო შენო ნაციონალური უკრაინული კაბა ულამაზესი შენახული მაქვს ისიც. ესეთ მულტიკულტურულ ეზოში გავიზარდე მე, მეზობელი მყავდა ქურთები, სომხები, რუსები, უკრაინელები, ქართველები. პატარა რო ვიყავი, თამაშობდი ჩემ ქურთ მეზობელთან ერთად და ცოტა ქურთულიც ვიცოდი. დედაჩემა იცოდა სომხური, იმიტომ რომ მეზობელი ყავდა სომეხი და ლაპარაკობდნენ ერთმანეთში სომხურად და სულ იყო რაღაცა სითბოს შეგრძნება, აი მეჩეთის რო დგას გრიგორიანული ეკლესიაც, კათოლიკურის და მართლმადიდებლურის და ეს ზარების რეკვა რო იწყება რაღაცა პატარა პაუზებში ერთმანეთისგან დიდი სხვაობა არ არის დროში ამ ზარის რეკვის. ეს რაღაცნაირად ისე გათფობს, ისე გაახლოებს ადამიანთან და ამ მულტიკულტურის ნაყოფია იგივე სერჟიკას შემოქმედება, ფიროსმანის შემოქმედება. ეს ურთიერთობები ჩვენ გვაქვს ენში გვაქვს. ნუ წავიდა ისეთი აღარ არის, მაგრამ მაინც არის. მაინც ღვივი სულ. და ნუ რა ვქნათ, ახლა უნდა განვითარდეთ ჩვენ დროსთან ერთად, მაგრამ მე მაგალითად ისეთი სამეგობრო წრე მყავს, რომ ჩვენ ამას არ ვკარგავთ. რა ვიცი, ისეთი მეზობლები მყავს, ეს ბავშვებს რო უყურებ ჩემი შვილების თაობას, ხვდები რომ ის გარი, ეს არსად არ წასულა. ამიტომ თბილისი, მაინც თბილისი დარჩება. ყოველთვის. და ეს ბევრი მანქანები კი, საშნელი ხმაური, დაძაბული ნერვული მდგომარეობა მოსახლეობის, მაგრამ თბილისი მაინც თბილისი, ამიტომ მაინც უხარია ყველას აქ ჩამოსვლა და მაინც ყველა იხიბლება ვინც ჩამოდის. ასე რომ მე მჯერა რომ ეს არაფერი არ შეიძლება, ვერაფერი ვერ შეცვლის იმას, რაც არის გენეტიკაში ჩადებული. მიყვარხართ მენატრებით, მაგრამ ძალიან გული დამწყვეტეთ, რომ აი ესე რამდენჯერმე
მომკიდეთ ხელი და შუაგზაში გამეშვით და გამეშვით. Я вас люблю.